გიბრუნდებით რეპორტაჟის პირველი ათის ყველასთვის საყვარელ შემსრულებლის გადაცემის ციგნების თაროს შესახებ. მოწვეული ყოველს როკოს 2021 წლის 3-ის წევრი გიორგი ბაქაძე. ციგნების თარო საქართველოს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გადაცემაა. მისი მონაწილე გუნდები ერთმანეთს ლიტერატურის ცოდნასა და ზოგად განათლებაში ეჯიბრებიან. გადაცემა დაყოფილია 3 ეტაპად. პირველი ძირითადი ეტაპია, სადაც გუნდებს ხილავენ გასცემ პასუხი 9 ლიტერატურულ კითხვას 9 რაუნდის განმავლობაში და სწორი პასუხის გაცემის შემთხვევაში პასუხის მოსაფიქრებლად საჭირო დროის მიხედვით იღებენ 3-დან 1 ქულამდე. მეორე რაუნდი არის ზოგადი ინდივიდუალური ეტაპი, სადაც 3 თემიდან ხელოვნება, მეცნიერება და სპორტი თითოეულს გამოდის გუნდის თითო წევრი და სწორ პასუხში იღებს 2 ქულს. ბოლოგანს კონკრეტულ ეტაპზე გლიჩი გუნდის ერთ-ერთი წევრის გუნდს გასცემს პასუხი, რაც შეიძლება მეკითხოს თითოეული სწორი პასუხი 1 ქულით საჩუქრება. საბოლოოდ გამარჯვებული გუნდი ქულების დაჯამებით გამოვლინდება და გადაცემის შემდეგ ეტაპზე გადადის. ბოლოს ორი ფინალისტი გუნდის შერკინებით ხდება გამარჯვებულის გამოვლინება. გადაცემაში ჩვენი სკოლა პირველი სეზონიდან მონაწილეობს და ორჯერ გვაქვს მოპოვებული გამარჯვება. თუ გსურთ შემდეგ სეზონებში ვეკუას ციგნების თარო 3-ში მოხვედრა, საჭიროა გახვიდეთ შესარჩევ ეტაპზე, რომელიც თარიღიც იდება Facebook-ზე ვეკუას პროექტების გვერდზე. ახლა უკეთ რომ ვიგზნოთ თუ როგორია ციგნების თაროში მონაწილეობა, ვისაუბრეთ მის ვეკუას 3-ის წევრს გიორგი ბაქაძეს. როგორია ციგნების თაროში მონაწილეობა? ციგნების თაროში მონაწილეობა საკმაოდ რთული პროცესია, იმიტომ რომ ბევრი მომზადება გიწევს. მონაწილეობენს დიდ გამოცდილებას, ასევე სტრესს ამოვნებენ და კარგო ფსიქოლოგიურ ხრიკებსაც ხდებს ასევე სწავლობს და საბოლოო ჯამში ძალიან დიდი გამოცდილება, დიდი ცოდნა და ზოგიერთ სხვადასხვა სუბიექტური მიზეზი აქვს, სხვადასხვა სუბიექტური გამოცდილება. პირადაჩემზე საკმაოდ კარგი გამოცდილება ჩემთვის. რატომ უნდა გავიდეს მოსწავლე ციგნების თაროზე? ევრი მიზეზია, ყველა სხვადასხვა მიზეზია, რატომ შეიძლება გავიდეს ციგნების თაროზე, მაგრამ პირადად ჩემთვის, ევრს ვისაც უყვარს უკვე ციგნების კითხვა და უყვარს ლიტერატურა, იმისთვის კიდევ დამატებით სტიმულია ციგნების თარო. ასევე ევრს ვიცი, ვისაც არ უყვარს კითხვა ციგნების თაროზე, ნუ დაი, ხაერეთ საკმაოდ კაია. და საბოლოო ძალიან ბევრი მეგობარს ქცევს ციგნების თარო, ბევრ ცოდნას, გამოცდილებას თამაშის პროცესში, ანამდე თემზადების დროს და საბოლოო ჯამში საკმაოდ კარგი პროექტია და როგორც ასეთი საკმაოდ კარგი პოზიცია აქვს კემბრიჯის საზაფხულო სკოლა გამარჯვების შემთხვევაში, სოლიდური პრიზი. ესეც დამატებით დიდი მოტივაციაა მონაწილეებისთვის. როგორია ციგნების თაროს საზოგადოება? ციგნების თაროს საზოგადოება მეგობრულია საკმაოდ, მეფოქეებს შორის არ არის ისეთი მეგობრული დამოკიდებულება თბილი და განათლებული, ისეთი საზოგადოება, რომელთაც ინტერესებიც ემთხვევა შემდეგ, რაც ძალიან კარგია და რაც მარტივს ხდის ყველასთან. რა რჩევა შეგიძლია მისცე მომავალ თაროელებს? მომთაროელებს უჩადი რომ უბრალოდ ტრივიალურ რჩევას მიცემენ, უბრალოდ მეტი მეცად. რა შეიძლება და მეცად ინახო და რა რისკა უმჯობესება შეიძლება და თვითონ უკეთეს ადიციან. რა ცოდნა შეიძლება თაროელს? თაროელს შეიძლება ბევრი ცოდნა, დიდი ცოდნა. იმიტომ რომ არის 10 რაუნდი, 9 სხვადასხვა რა და ყველგან სხვადასხვანაირად არის დასმიკი, ხო? ძალიან, არ მომის მხოლოდ ქართული ლიტერატურიდან, ან რომელიმე ქვეყნის ლიტერატურიდან, ყველა ქვეყნის ლიტერატურიდან შეიძლება მომიყვანოს, ხო? რაც უფრო ართული თამაშს, მაგრამ ამავე დროს უფრო საინტერესო. და ასევე ფილმ ეკრანიზაცია არის ერთი რაუნდი, ფილმების ყურება საოცრებელია, მაგრამ ორი რაუნდია, ავტორი არის ერთი. და შესაბამისად ავტორის ბიოგრაფიები სწორად აღწერილია. და ორი სამი ზოგადი რაუნდი და სამ ზოგად რაუნდზე ბოლოზე მოგეთხოვება შესაბამისი ცოდნა. და საბოლოოდ ესა და საკმაოდ ინტერესი აზარტულია საბოლოოდ ამ პროექტში მომხდარი პირადად ჩემთვის. რეპორტაჟი სრულდება და აქვე ვახსენებ, რომ მომავალი სეზონის ციგნების თაროს ვეკუას 3-ის შესარჩევი არის ამ ორშაბათს, 7-ის. ასე რომ ჩაინიშნეთ ეს თარიღი და თუ გაგეჩნიათ სურვილი გახდეთ თაროელი, აუცილებლად მოდით შესარჩევზე და გამოცადეთ საკუთარ ცოდნა.
ამის გარდა ხოთ გადადით დისკრიფციაში არსებულ ლინკზე და ხმა მიეცით ანა მოლოდოს, რათა მან შეძლოს კემბრიჯის საზაფხულო სკოლაში გამგზავრება. ხოლო საბოლოოდ თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდათ, როგორც ყოველთვის გირჩევთ მოგწეროთ ჩვენ Facebook-ზე ან დაუკავშირდეთ სკოლის ადმინისტრაციას.